ქართულ ხალხს მუდამ გააჩნდა თავისი სახელმწიფო უძველესი დროიდან ვიდრე მე-19 საუკუნემდე შემდგომ შეწყდა ჩვენი სახელმწიფოებრიობა და დღეს მადლობა უფალ ღმერთს რომ ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი სახელმწიფო რომელსაც უნდა ვაფასებდეთ. ეს არის ღვთის უდიდესი მოწყალება. ჩვენ სახელმწიფოს უნდა მართავდა მეფეები, სამეფო დინასტიები. ჩვენ ორი ძალზე ცნობილი სამეფო დინასტია გაგვაჩნდა. ეს იყო ფარნავაზიანების დინასტია და შემდგომ ბაგრატიონების დინასტია. ფარნავაზიანების დინასტიას საფუძველი ჩაუყარა მეფე ფარნავაზმა ქრისტეს შობამდე მესამე საუკუნეში და ჩვენი წყაროების მონაცემებით ქართლის ცხოვრების ცნობებით ეს დინასტია უწყლოდად არსებობდა. უბრალოდ ახლა გორგასის შვილებამდე და შემდგომ არაბების შემოსევამდე. ბოლო ფარნავაზიანი მეფე იყო წმინდა არჩილი, რომელიც არის ჩვენი ეკლესიის წმინდანი. ასე რომ ფარნავაზიანების დინასტია თითქმის 1100 წელი არსებობდა. ეს იყო ძლიერი დინასტია, სახელოვანი დინასტია და ეს აკავშირებდა ამთლიანებდა ქართველ ერს, რომელთაც არაბები განსაკუთრებით დევნიდნენ ამ დინასტიის წარმომადგენლებს, ბოლო მეფეებს და სწორედ არაბებმა მოუგეს ბოლო ამ დინასტიას შეასუსტეს მისი გავლენა და მისი ძალა. უნდა ვთქვათ, რომ ფარნავაზიანების დინასტიაში იყო ძალზე დიდი მადლი. ერთი ის არის, რომ მეფე ფარნავაზმა შექმნა ქართული დამწერლობა, რომელიც შემდგომ გამოყენებული იქნა წმინდა ეკლესიის მიერ და სწორედ ფარნავაზის ანბანით მოხდა წმინდა წერილის ჩაწერა და სწორედ ფარნავაზის ანბანით დღესაც ეკლესიაში ვადიდებთ უფალ ღმერთს. გარდა ამისა, ფარნავაზიანი იყო მეფე ადერკი, რომელსაც ასევე ეწოდება მეფე ადერკი ეგრისელი, რომელიც იყო იბერიის ანუ საქართველოს მეფე და მადლი მიიღო მან დიდი უდიდესი მადლი, რადგანაც შეეხო ქრისტეს კვართს, რომელიც ჩამოასწორეს იერუსალიმიდან და ეს მადლი გადაეცა ფარნავაზიანებს და შემდგომ ფარნავაზიანებიდან გადაეცა ბაგრატიონებს. ბაგრატიონები თვითონ იყვნენ ქრისტეს ნათესავები, მოგხსენებათ, ღვთისმშობლისაგან იღებდნენ სათავეს მისი ოჯახიდან და დიდი მადლი და კურთხევა ჰქონდათ, როცა არაბებმა ფარნავაზიანების დინასტია ჩამოაშორეს ხელისუფლებას. შემდგომ ეკლესია ეძებდა ახალ დინასტიას და ეკლესია მოძებნა, ეს იყო სწორედ ქრისტეს ნათესავები, დავით წინასწარმეტყველის შთამომავლები, მოძებნეს ბაგრატიონები, ეკლესია მოძებნა ბაგრატიონთა დინასტია, ეს იყო პირველი აშოტ კურაპალატი და სწორედ ეკლესიამ აკურთხა ბაგრატიონების დიდი დინასტია და აკურთხა, რომ 1000 წელი ემართათ საქართველო და ჩვენ ვეუბნებით უფალს, რომ კვლავ აღდგეს დიდება საქართველოსი, კვლავ აღდგეს საქართველოს ძლიერი სახელმწიფოებრიობა, რომ ჩვენ კვლავ გავერთიანდეთ მეფის ძალით და მადლმოსილი მეფის კურთხევით. ამიტომ დაგლოცავთ, როცა ამ საერთს, როცა მის ყველა მნახველს დიდი ძალა არის, როცა ერთს აერთიანებს ერთი იდეა და ეს იდეა ერთიანებს ყველა დღევანდელ დიდ სახელმწიფოს, მხოლოდ ის რადგანაც რომ დიდ ბრიტანეთსაც სამეფო დინასტია მართავს დღესაც, თუმცა ყველაზე დემოკრატიული ქვეყანაა, იაპონიასაც ასევე სამეფო დინასტია მართავს, ასე რომ დემოკრატია და სამეფო დინასტიები ერთმანეთს კარგად ეთანხმებიან და ხალხი არის ბედნიერი და აყვავებული ამ ქვეყნებში. ერთად ალოცოს და აკურთხოს და აყვავოს ქართველი ერი, ამით ერთად აღლოცოთ.